ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები კი სხვადასხვა საარჩევნო უბანზე ადამიანების აქტივობას სპეციალური სიებით აკონტროლებენ. აღრიცხვა ამომრჩეველთა თვალსაჩინოდ უბნების მიმდებარე ტერიტორიაზე ხდება. მართველი გუნდის პოტენციურ ამომრჩევლებს, რომლებიც ხმის მისაცემად მიდიან, სპეციალურ ჟურნალში ინიშნავენ. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ამბობენ, რომ კონტროლის პროცესი კანონის ფარგლებში მიმდინარეობს და ამ შემთხვევაში არანაირ დარღვევას ადგილი არ აქვს. ჩვენ მოხალისეებს და ჩვენ მომხრეებს მოვყვავს და ვარეგულებ და ვაფიქსირებ, ვინ მოვიდა ჩემი მომხრე. მოგყავთ? არა, მომყავს კი არა, მოდიან და მე აქ ნომრებს ვიწერ. არა მდგარ ვარ, მე მგონი გაგზივარ, არანაირი პრობლემა, კანონდარღვევა არ არის ეს ბატონო. კანონით არის დაშვებული, რომ ყველამ თავისი მომხრე გააკონტროლოს და მოიყვანოს არჩევნო უბანზე. ეს სახელობით იცით და სახელობით ცნობთ? სახელობით, იმიტომ რომ მე უბანზე რამდენი ხანია ვმუშაობ და ვიცი. და კიდია თქვენი მომხრეები საკმაოდ? საკმაოდ. ასე რომ იმედი გვაქვს გავიმარჯვებთ.